დილამშვიდობის, მოგესალმებით. გირჩის აზრის მაყურებლებო, თქვენს გაიგებთ დღეს გირჩის აზრს. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე, ვინც ახლა ისვენებთ, ან არ ისვენებთ და მუშაობთ, გირჩის აზრით მუდმივად ესე 12-ზე გატყობინებთ ქვეყანაში რა ნიუსები გვაქვს და ჩვენთან რა ვითარებაა. სალამი ვახო, როგორ ხარ? გამარჯობა ცოტა, მაგრამ შევს ნორმალურად. თავად? რატო რაღაც ესეთი განწყობა არ ქონდა უმახიან. რა მეც მშვენიეროთო რაღაც. ესე, მშვენიერი ამინდია, ჩვენ მარტო ვართ დღეს გადაცემაში, სამწუხაროდ ციხალვათია ჩვენს ოფისშიც, რაღაც აგვისტო დაგვეტყო ჩვენს. დავიწყებ ჩვენი ტრადიციული ნიუსით, რასაც ვაკეთებთ გირჩი დღეს, როგორც ვიცით, დღეს შეგექნება თავისუფალი ბაზარი და გააგრძელებთ თავისუფალი ბაზრის იმ ახალ რაღაც მიმდინარეობას. დღეს ყავს ცოტნე კუკავა, კახა კუკავა, ესეთი პარტიის ლიდერი, ამოცანა არის, რომ ანუ მაგალითად მე მართლა არ ვიცი გულწრფელად როგორ ფუნქციონირებენ სხვადასხვა პარტიები, ანუ რა მიზნები აქვთ, როგორი წარმოდგენა აქვთ დღევანდელობაზე და თქვათ აი როგორ უკავშირებენ თქვათ საომავლო გეგმებს, პროპორციულ არჩევნებს, ამერამე შეცვალა არ შეცვალა. მოკლედ იმის თქმა მინდა რომ მე თვითონ არ ვიცნობ როგორ ჩანს კარგად პოლიტიკურ სპექტრს და თქვათ კახა კუკავა ერთ-ერთი კარგი საშუალება იქნება იმისთვის რომ ამ სფეროში შევიჭყიდოთ. დავინახოთ, მე ვფიქრობ, რომ გულწრფელობის პრობლემა არ იქნება და მგონია, რომ საინტერესო შეიძლება გამოვიდეს საუბარი. რა შეხება ტელევიზიას, გადაცემა რომ დამთავრდება, მე და ბიჭები შევავსეთ გირჩის ბადეს და მივაწვით ამ ინფორმაციას მარეგულირებელს. რის შემდეგაც 10 დღის შემდეგ უკვე ჩვენ შეგვეძლება გავიდეთ გირჩის ტელევიზია. სხვა ტელევიზიებით დასასვენებლად წავედით. დღევანდელი დღიდან 10 დღეა ესვა და თუ გაგზავნიდან 10 დღე? კი, გაგზავნიდან 10 დღე და როცა სხვა ტელევიზიებით დასასვენებლად გავლენ, გირჩის ტელევიზია მაშინ ჩაერთვება ზუსტად და დაიწყეს მაუწყებლობას, ასე რომ აგვისტოს შუა რიცხვებში ჩვენ უკვე ვიქნებით როგორც მინიმუმ გირჩის მაგთი ტივის, მაგთისატის მომხმარებლების ტელევიზიაში უკვე გამოჩნდებით. რაც შეეხება ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, ხაზარაძე არის ხამკვირის მთავარი ადამიანი. მთავარი ადამიანი იმიტომ არის, რომ ის არის ისიდევნება მოკლედ სახელმწიფოს მიერ და ამ ნაწილში გუშინ მან გადადგა ის ნაბიჯები, რომ ზოგადად ის გამოეცალა ანაკლის სპორტს და ცდილობს რომ გადგეს ამ ბიზნესისგან, იმიტომ რომ ის ფიქრობს, რომ ამით აზარალებს როგორც აქამდე ბანკს აზარალებდა, თქვათ მისი ყოფნა პოლიტიკურად და იმის გამო რომ მის ბანკს როგორც ასეც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ცხადია თუ ის იყო პრობლემა, ეს პრობლემა მოაცილა და ესეც ცდილობს ანაკლის სპორტთან მიმართებაშიც გამოეცალოს და თვითონ საქალაქო გადაწყვეტილება გაასაჩივრეს უკვე შემდგომ ინსტანციაში. ვახო ჩვენ ხშირად საუბრობთ ხაზარაძეზე. ეს ადამიანი აპირებს პოლიტიკაში მოსვლას, ნუ ესე დაანონსა და იმაზეც ვამბობთ ხოლმე, რომ რამდენად მკვეთრია, ან არ არის მკვეთრი მისი ნაბიჯები, თუმცა ერთი რაც ახასიათებს არის ის, რომ ეცლება იმ პროცესებს, რომელსაც თulis რომ აზიანებს მისგან დამოუკიდებლად იმ ნაწილში, რომ თქვათ ანაკლის სპორტი იქნება თუ მისი ბიზნესი იქნება, მიუხედავად იმისა, რომ სხვათა შორის აკეთებს განცხადებას, ხო, იქ მომუშავე ადამიანები, რომ მის გარეშე ეს ბიზნესი ვერ იმუშავებს კარგად და ისმის კითხვები რამდენად სწორი ადამიანმა თავის შექმნილ ესე მიატოვოს თქვათ. მაგალითად რამდენად სწორი გონია ხა ის ნაბიჯი, როდესაც მსგავსად იქცევა ხაზარაძე არ შედის პირდაპირ დაპირისპირებაში, თუმცა ამბობს რომ აი ეს ხა ანაკლის სპორტია და ამის გამო ხდება მისი დევნა, არა იმიტომ რომ თქვათ პოლიტიკაში მიდის და ეხაც ანაკლის სპორტს ეცილება. ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების ფონზე ამ კონკრეტულ ადამიანზე TBC ჯგუფზე მიმდინარე პროექტებზე და მგონია რომ იდეაში ეს კონკრეტული გადაწყვეტილებები ამ კონკრეტული გადაწყვეტილებების შეფასების უფლებაც არ აქვს ხა ვინ იცის ყველაზე კარგად თქვათ რა ხელა როლი აქვს და რა პასუხისგებლობები აქვს იმ პარტნიორებთან რომლებისთვისაც თქვათ პარტნიორი რომელსაც სახელმწიფო ებრძვის არ არის კომფორტული ხო სამშად გადასაწყვეტი ამ ხალხის უფროა და ისინი უფრო სწორად გადაწყვეტენ სად უნდა დარჩნენ და საიდან უნდა წამოვიდნენ იმ საქმისთვის რომელსაც საქმესაც აკეთებენ ხო ეგ არ მგონია რომ რაღაცა ისეთი იყოს რომ წამოვა თუ არ წამოვა საბოლოო ჯამში მნიშვნელოვანი არის რომ გაირკვეს რა პროცესში არის TBC ბანკი, ანაკლის პროექტი, თავად ხაზარაძე და ხელისუფლება. ანუ ზოგადად გაირკვეს რა პროცესთან გვაქვს საქმე. ერთის მხრივ ჩვენი ერთი მნიშვნელოვანი დამოკიდებულებაა რომ რაც არ უნდა იყოს მიზეზი საქმე არის პოლიტიკური, ანუ ხელისუფლება
ხელისუფლებას რაღაცა თვალსაზრისით არ აწყობს შვიდობა ამ მიმართულების და მიზეზს არ გვეუბნება თან კონკრეტულად რა აღელვებს, ის აღელვებს, რომ არც ანაკლიის სპორტი, მან უნდა ამერიკელებმა აშენონ, ის აღელვებს, რომ ერთ-ერთი მდიდარი ადამიანი პოლიტიკაში გამოჩნდება, თუ კიდე რა ვიცი მილიონი შეიძლება სხვა რამე აღელვებდეთ, ნებისმიერ შემთხვევაში ქვეყნის მასშტაბით ეს ყველაფერი საინტერესო არის იმ თვალსაზრისით, რომ ხელისუფლება რა მასშტაბებზე გავიდა ჩარევის ადამიანების ცხოვრებაში და რა მასშტაბების ძალადობაზე გავიდა. ეგ ნაწილი არის ყველაზე უფრო საინტერესო. ახანაკედანაც მიდის, ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველი ნაბიჯი ხაზარაძის რაღაც თვალსაზრისით ადასტურებს, რამდენად თავზე ხელაღებულია ხელისუფლების ქცევა. ის მახსენდება გავს ქმედებაზე, მახსოვს კახაბედუკიძე რომ გააკეთა განცხადება, რა პრობლემა აქვს აგრონიზე რო პრობლემები შექმნეს და მისი ყველაზე დიდი პრობლემა მე ვარო, მე ვუქნი ამ პრობლემას. ხო, შეიძლება ესეც იყოს, ანუ აქაც შეიძლება იყოს ხაზარაძე მთავარი პრობლემა, მაგრამ აქ ვინაიდან არსებობს რაღაცა. ეხლა მაგალითად იმ დროს კახას შემთხვევაში, ხო, რთული იყო გეთქვა, რომ ანუ კახა რას აკეთებდა? კახა ახალგაზრდა თაობას აძლევდა რეალობის შესახებ მეტ ინფორმაციას, ხო? ანუ მისი ბიზნესი ამაში მდგომარეობდა, რომ უკეთესი ხარისხის ინფორმაცია მიეცა ახალგაზრდებისთვის, რომ მე ისინი ყოფილიყვნენ წარმატებულები. წარმატება შეიძლება ხელისუფლებისთვის იყოს საშიში ვიღაცას, ხო, ადამიანის წარმატება, კომპანიის წარმატება, მაგრამ კონკრეტულად მაშინ სტუდენტები და კურსდამთავრებულები უნივერსიტეტის არ უქმნიდა ხელისუფლებას საფრთხეს, ხელისუფლებას საფრთხეს უქმნიდა კონკრეტულად ადამიანი, ვინც ამ საქმეს აკეთებდა, კახაბედუკიძე. ამ შემთხვევაში არის ფიგურა ხაზარაძის და არის ძალიან დიდი მნიშვნელობის ფინანსური პროექტი, მათ შორის გეოპოლიტიკური მნიშვნელობის ფინანსური პროექტი. ამიტომ არის აქ ესე არაერთმნიშვნელოვანი ხაზარაძეა მხოლოდ პრობლემა თუ ის საქმე, რომელ საქმეშიც ხაზარაძე არის ჩართული. მადლობა ვახო. განცხადება გააკეთა მარგველაშვილმა ძალიან საინტერესო, ზოგადად მან საკუთარი მოღვაწეობა შეაფასა და მან თქვა, რომ მე მარტომ დავუპირისპირდი ერთ ბაჭკაენჯოეს, ნაციონალურ მოძრაობას და ბიძინა ივანიშვილს. ზოგადად ეს პრეზიდენტი რო შევაფასოთ, ხო, მისი ვადა ამოიწურა, რაღაც ყავდა უცნაური ტიპის პრეზიდენტი, რომელსაც ეხლა თხოვენ გააკრიტიკოს რაღაც ბიძინა ივანიშვილი. ამ ნაწილში ეს ადამიანი ამბობს, რომ მე ზოგადად არ მეყვარს ტელევიზიაში პერსონაჟზე საუბარი, ჩემი მოღვაწეობა იყო იმის ცხადი მაგალითი, რომ მე ვიყავი ერთადერთი ფიგურა მაშინდელი, რომელიც ცხადად დაუპირისპირდა მის მაშინ ყოფ ყველაზე მაღალ რეიტინგში მყოფ ბიძინა ივანიშვილსო, ანუ მაშინ მას არ ჰქონდა არანაირი ტიპის პრობლემა. მაშინ გადაუდექიმე მასო და გაუწია 5 წლის განმავლობაში არ დავემორჩილო არც NGO სექტორს ვეხატებოდი გულზე და არც ოპოზიციას და მან თავისი საპრეზიდენტო ფიგურა ესეთ ადამიანად შეაფასა. ან ჩვენც რომ გავაკეთოთ შეფასება, ვინ იყო მარგველაშვილი? ანუ ხშირად ის ვიკითხო, რომ ეს ადამიანი არ დარჩება თქვა არავით დიდად მახსოვრობაში, მისი ფიგურა ისე გაიელვა, რომ არავინ ამაზე არ ისაუბრებს. ქონა თუ არა ამ ადამიანს რაიმე ტიპის მნიშვნელობა ქართულ პოლიტიკაში? ქართული შეკითხვა ახლა მართალი რო გითხრა და ყველა ალბათ რაღაც თავისი ინფორმირებულობის დონის მიხედვით გასცემს ამ კითხვის პასუხს. მე მაგალითად რასაც დაკვირვებული ვიყავი, მარგველაშვილს ჰქონდა შეიძლება პერსონალური პრობლემები, ანუ პირადი პრობლემები, სახელმწიფო გუნდთან, მის ხელმძღვანელთან, მნიშვნელობა არ აქვს ვიღაცასთან რა. მაგრამ რაში გამოიხატებოდა ხოლმე, აი კაფეოთ რომ მივხვდარიყავით, რომ არის ესეთი საკითხი და ესეთი საკითხი, რომელშიც რაც არ უნდა მოხდეს, თქვა პრეზიდენტს ექნება ასეთი პოზიცია, ხო, აი რაღაცა პოზიცია და შესაბამისად ამ პოზიციის დასაცავად პრეზიდენტი გააკეთებს ყველაფერს, ხო? მე რასაც ვაკვირდებოდეს ჩემი პირადი დაკვირვება, ხო, აი მაგალითად ვეტოს დადება რაღაცა კანონებზე, რომელიც შეიძლებოდა თქვა არ მოწონებოდა პრეზიდენტს რა და მე მაგალითად ეს ვეტო პროცედურულად გამომდინარე იქიდან რომ ქართულ ოცნებას საკონსტიტუციო უმრავლესობა გქონდა, მარტივად ლახავდა და შესაბამისად ყველაფერი მთავრდებოდა რა. აი ამას რო შეხედო, გავიგე ეს პროცედურული ამბები და კანონმდებლობა და ასე შემდეგ, მაგრამ მართლა რომ პრეზიდენტი ხარ და მართლა რომ გინდა რომ შენს ქვეყანაში რაღაცა ისე კი არ მოხდეს, როგორც თქვა, სხვებს უნდათ და ის შენ რო წარმოგიდგენია რომ სწორია. ნუ თუ ამ ვეტოს მეტი ბერკეტი როგორ ვერ იპოვა ადამიანმა,
რომელიც ერთადერთი კაცი იყო, რომელსაც საყოველთაო არჩევნებში ჰქონდა გამარჯვება მოპოვებული, მე რა ვიღაც ხარდაჭერით, ხო? როგორ შეიძლება და მართლა აი ესე უკბილოდ რაღაც პოზიციების დაცვა მართლა აი თუ რომც გინდოდეს და ეს ყველაფერი ტოვებდა შტაბ-ეჭდილებას, რომ თითქოს რაღაცნაირად გაპრანჭვას უფრო ქონდა ადგილი და არა სინამდვილეში საკუთარი პრინციპებისთვის ბრძოლას ან მართლა დაცვას ან კი გასაგებია რომ ეს ადამიანი პერმანენტულად იყო არა სანდო ხელისუფლების როდის რაღაცას იტყო და კაცმა არ იცოდა, მაგრამ რას ეფუძნებოდა ეს უთანხმოება? ხომ ბოლომდე ვერ გავიგეთ რეალურად. იმას ეფუძნებოდა რომ პიროვნული თვისებებით ვერ შეეწყნენ ერთმანეთს პრეზიდენტი და ივანიშვილი ერთმანეთს კიდე სხვა რამე შეიძლება მიზეზი ყოფილიყო. ვერ გაიგებდი, ანუ ვერ ხვდებოდი იმის, ანუ გარდა იმისა, რომ თქვა თვითონ პრეზიდენტმა შეიძლება რაღაცა განმარტოს კონკრეტულ შემთხვევაში რატო იქცეოდა ასე. ზოგადი ქცევის წესის პრინციპს ვერ გამოიყვანდი ამ კაცის ქცევიდან. ანუ რატო შეებოდა ერთ შემთხვევაში ასე და მეორე შემთხვევაში სხვანაირად, ან ორი-ერთი და იგივე პრინციპული საკითხი რო იყო, ერთზე რატო ჭედავდა და მეორეზე არ ჭედავდა. ასე შემდეგ, ანუ თან მიმდევრულობა. ანუ ჩვენ ხო ადამიანებზე როგორ ვживოთ, იმას კი არ ვიმახსოვრებთ ის ადამიანი რას იტყვევს, ამბობს. ხშირად მაგასაც ვიმახსოვრებთ, მაგრამ უფრო ხშირად ვიმახსოვრებთ იმას, მართლა რას აკეთებს, ხო? ხო, აი ყველაფერსო თავი დაანება რა, ყველაფერსო თავი დაანება. ამ პრეზიდენტმა მოახერხა ისეთ თემებზე, რომ ხმა არ მოეყო, იმერ ჩვენ რაც ვთქვა, ჯარი, ხო? ანუ თავარსარდალი იყო, ხო? და არის თუ არა ზოგადად მორალური პრობლემა. ანუ ის რაც ქვეყანაში თქვა ამ კონკრეტულ საქმეში გაქვს და რომელიც ის შეიძლება მისი უშუალო პასუხისმგებლობა, მორალური პასუხისმგებლობაც ყოფილიყო, იმიტომ რომ ფორმალურად ეს პასუხისმგებლობა ჩამოცილებული არ ქონდა. მაინც თავარსარდალი ერქვა, ხო? ადამიანმა მოახერხა რომ ასეთ თემებზე არ დაეფიქსირებინა პოზიცია. მაშინ სად არის ის ღირებულებები, რომელი ღირებულებებისთვისაც თქვა ეს ადამიანი იბრძოდა. აი ხომ უნდა ვიცოდეთ, ანუ ეს არ არის, მაშინ სხვა რამეა. აბა რა არის? მაჩვენეთ. და მე ესეთ ღირებულებები რადგან ვერ დავინახე, შესაბამისად მაინც თავს არ ვიკლავ, რომ დეტალებში ვიცოდე. შეიძლება მნიშვნელოვანი ფიგურის საქართველოს პრეზიდენტის, რა ვიცი, ცხოვრების, პრეზიდენტობის პერიპეტიები, ანუ რატო აკეთებდა, რას ფიქრობდა, რომ საბოლოო ჯამში პატივს არცემდა, რახან პატივს არცემ, აქედან გამომდინარე აღარც გაინტერესებს რა. ესეთი დამოკიდებულება გაჩნდა. მადლობა ხო. ეკა ბესელიას აკეთებს განცხადებას კადრებთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ ის ადამიანი, ვინც არის დაკავებული და ვინც მიიჩნევა პირველ წყაროდ, იმ ადამიანმა 31-ში გავრცელა ვიდეო, ხოლო საკუთარი ვიდეო უკვე გავრცელებული იყო ინტერნეტში 27-ში. აქედან გამომდინარე, მას უჩნდება ეჭვი და ის ამბობს, რომ სამდელოში სხვა ადამიანმა გავრცელეს პირველ წყაროს ისევ ხელისუფლება ზედმეტად საეჭვო ადამიანზე აწმენს მოკლედ ხელს რო თქვა. ჯერ სხვა დღეებში ატვირთვა, რაღაც სომხეთში უკვე დაჭერილი პატიმარი და ბევრი კითხვის ნიშნები ჩანს და ცხადია, ნუ ხელისუფლებაც ისევ თავს არიდებს, ზოგადად ვინ იყო, ვინც პირველი ატვირთვა და დღესაც ჩვენც ვიცით, რომ ნუ ჩვენც გვეხება ხო რაღაც ნაწილი შესნიუსი და ამიტომ გვახსოვს. შეუძლებელია კიდეც ალბათ გარკვევახებ, თორე ეს ხაკიმ ფაშას პერმანენტული დაბრუნებები, რომ აი ხაკიმ ფაშა იყო და ვაიმე და ვერ ვიგებთ ამ ტექნოლოგიების, თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში, თითქმის შეუძლებელია ასეთი რაღაცების დადგენა. თუ ასეთი რაღაცების დადგენა შეუძლებელია, თუ არ არსებობს მექანიზმი, როგორ შენი აზრით თუნდაც დამნაშავე ადამიანს როგორ უნდა მიაგნო, გამოდის რომ ეს დანაშაული ბუნებაში არ არსებობს, იმიტომ რომ არ შეგიძლია ამ დანაშაულის რისი აღმოჩენაც არ შეგიძლია, ის არ არსებობს. ანუ ეგეც კი მარტივად აჩვენებს აბსურდულობას გარდა იმისა, რომ ჩვენ სხვა ადამიანებს რომელსაც პირველად ერთასთან საერთოდ არაფერს შუაში არიან, ის ხო საერთოდ აბსურდია. ხო, ცხადია, აბსურდულობას სულის ემატება, რომ მოსახლეობის თითქმის უმრავლესობა დარწმუნებულია, რომ ამ კადრების სათავეში არის რაღაცა ტიპის პოლიტიკური ინტერესი. და ეს პოლიტიკური ინტერესი ცხადია, სისტემაში და ხელისუფლებაში იკვეთება, იმიტომ რომ სულ მსგავსი ტიპის კადრები ვრცელდება. და თვითონ ზოგადად ჯერ ის პირებიც ამბობენ ხოლმე, ვიზაც უნდა გავრცელდეს, რომ მას დაიმუქრა ხელისუფლება, ჟურნალისტები ვიცით, რომელიც გამოდიან და საჯაროდ ამაზე საუბრობენ, ზოგადად აზრი ეკარგება შემდეგ ყველაფერს, იმიტომ რომ ვიცით, რომ პირველი წყაროს პოვნის მექანიზმი არ აქვს და ვერენდობი ხელისუფლებას, რომელიც ყოველთვის პირველი ეჭვიტანილია, ვისაც ეს შეიძლება აწყობდეს გონივრულად რო შევხედოთ, ვის შეიძლება ეს აწყობდეს, ყოველთვის გამოდის, რომ ისეთ ადამიანზე ხდება, რომ სისტემას აწყობს, რომ ისინი გააშავონ და საზოგადოებაში მას მოუსპონ რაღაცა ტიპის ავტორიტეტი.
შემოწმებული 24 სამშენებლო ობიექტიდან შრომის უსაფრთხოების ნორმა ყველაში იყო დარღვეული. მოკლედ ისეთი რეგულაციები გვაქვს, რომელსაც ვერ იცავს ვერც ერთი სამშენებლო კომპანია, რომელიც გვაქვს. შემდეგ მიდიან აჯარიმებენ ყველას. აძლევენ ვადას, რომ თქვა გამოასწორონ ეს დარღვევები, წინამდელ შემთხვევაში თუ სამჯერ გამეორდა, სამჯერ შეამოწმეს და იგივე გამეორდა, მათ შეუწყდებათ საქმიანობის უფლება. მოკლედ, ხშირად ჩვენ ვამბობთ, რომ რეგულაციების მიღების თელი მოღამიცის არის, რომ მიღებენ უამრავ რეგულაციას, რომლის შესრულება არ შეუძლია ბიზნესს. აქ დგება კითხვის ნიშანი, რა ვშვებით ხან, აღარ უნდა ვაშინოთ ქვეყანაში თქვა. ვინმეს გვაქვს იმის სულიზია, რომ შეწყდება მშენებლობები საერთოდ. შემდეგ ფრთამი უნდა გადაიხადოს მაშინ ესე იგი და ვიღაცა უნდა გამოძრეს თუ რას ვაპირებთ, რისთვის ხდება ეს ყველაფერი, ხო? თუ მას ვერავინ ვერ იცავს და თუ შეუძლებელია ამ რეგულაციების დაცვა, მაშინ რა აზრი აქვს? გარდა იმისა, რომ თქვა დამორალურია ზოგადად რომ ვინმეს ძალით რაღაცები ვაკეთებთ. ჩემთვის ეს ნიუსის რაღაც ამის მაგვარია, რომ ისე გავაზრდათ გადმოვიწერთ ხოლმე რაღაც ვალდებულებებს, რაც სხვა ქვეყანაშია. შავიხედოთ რა წინა кейსისგან განსხვავება რა არის ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში შეიძლება ის მოთხოვნები, რომელსაც თქვა რეგულატორი აყენებს სამშენებლო კომპანიის წინაშე, ზოგადად იყოს შესრულებადი. ანუ რაღაც ფული ჯდება, რაღაცა, ანუ რა ჯდება, ხო პროცედურებია, ანუ ადამიანები უნდა იყვნენ განსწავლულები იმდენად რომ ამ პროცედურების დაცვა სწორად შეძლონ, ვიღაცა უნდა იყოს მაკონტროლებელი, რომელიც მთლიანად ამ სამშენებლო პროცესს ზედამხედველობას უწევს ხარისხის თვალსაზრისით, უნდა იყოს თქვა შესაბამისი აღჭურვილობა ეს. პრობლემა ხო იმაში მდგომარეობს, რომ მშენებლობაში კი არა არც ერთ სფეროში არ გვაქვს შესაბამისი ცოდნა და კვალიფიკაცია. ისეთი ცოდნა და კვალიფიკაცია, მაგალითად ეს რეგულაციები, საერთოდ რეგულაციები როგორ იქნება, ახლა მჭორავ, შემიძლია პატარა რაღაცა მოგიყო თუ ანუ რეგულაციები იქნება ესე რომ ჯერ ხალხი ჩვეულებრივად მუშაობს, აკეთებს რაღაცას, რაღაცნაირი საერთო წესით და ამ საერთო წესის მკეთებელ ხალხს ხელს უშლის კონკურენციაში შემოდის რაღაცა უცნაური ხალხი, რომლებიც განსხვავებულად შვებიან ხოლმე იგივე საქმეს. იმის გამო რომ მოიცილო კონკურენტები ადგენ ისეთ წესრიგს, რომელსაც მეტწილად შენ თვითონ აკმაყოფილებ. ანუ ის კომპანიები, რომლებიც დიდი ხანი არსებობენ ბაზარზე, ამ კომპანიებს აქვთ ხოლმე ის ტექნოლოგიები, რომელიც ითვლება, რომ ძირითადად უფრო ეფექტურია და უფრო უსაფრთხოა და ასე შემდეგ და შესაბამისად ამ მოთხოვნებს უყენებენ თავის კონკურენტებს, რომლებსაც ჯერჯერობით იმდენი კაპიტალი და ისეთი ცოდნა და გამოცდილება არ აქვს დაგროვილი, რომ ამ თვალსაზრისით გაუწიონ კონკურენცია ბიზნესებს, ხო? მე შემოდის უკვე სახელმწიფო, რომელიც იწყებს ამ რეგულაციების შემოწმების შედეგად დიდი კომპანიებისთვის წვრილი კონკურენტების ჩამოცილებას. ანუ ეს არის ლოგიკა ზოგადად რეგულაცია როგორ მოსდის ვიღაცას თავში, რა ეკონომიკური შინაარსი ამის უკან და არა ზღაპრული შინაარსი რო ვიღაცების უსაფრთხოებას ვიცავ და შემდეგ იმიტომ რომ უსაფრთხოებასთან არანაირი კავშირი არ აქვს. ხო და შემდეგ ფაქტობრივად გამოდის, რომ ბაზარზე დამკვიდრებულ კომპანიებს არ აქვთ ამ რეგულაციების შესრულების ხარჯები, ანუ ნაკლები ხარჯები, და ვიღაცას უცბად კატასტროფულად ეზრდება, იმიტომ რომ იმ ვიღაცამ უნდა დაიცვას იგივე წესები, რაც აქვს თქვა უმრავლესობას, ხო? ეხლა როგორი სიტუაცია მივიღეთ? როგორც ჩანს, ჩვენი ბიზნესი მუშაობდა, როგორც მუშაობდა და რამდენადაც იცოდა. ტომეულები ხო ყველა გამოდივათ რეგულაციების, რომელსაც არ ვასრულებთ სხვადასხვა რაღაცების გამო, აი ჩვეულებრივად შეიძლება რეგულაცია იყო, მაგრამ ვიღაცა მივიდოდა მერიაში, ჩააწყობდა თუ როგორც გააკეთებდა და შესაბამისად იღებდა ნებართვებს და აშენებდა მაინც რასაც უნდოდა და როგორც უნდოდა. როგორც კი შენ იწყებს საკუთარი რეგულაციებისვე შემოწმებას და ანუ შენი მიზანი თუ ხდება რომ აღმოაჩინო დარღვევა, შეგიძლია ასეთ შემთხვევაში აღმოაჩინო ნებისმიერის დარღვევა, ხვდები? ანუ ჩემი წარმოდგენით, ანუ ძალიან რთულია ბალანსის დაჭერა, რომ ვიღაცეები არ დააჯარიმო, ანუ ვიღაცეები გაატარო და ვიღაცეები დააჯარიმო. ანუ ძალიან სპეციფიური მენეჯმენტი ჭირდება, მარტივი საქმე არ არის, დახვეწა უნდა რა. და ჩემი წარმოდგენით სამშენებლო სექტორში გვაქვს ზუსტად ესეთი ვითარება. რეგულაციები გქონდა ყოველთვის, ვაფშე დარჩენილი იყო საბჭოთა კავშირიდან დარჩენილი რეგულაციები, მაგრამ ფიზიკურად არ ვასრულებდით, არავინ არ დადიოდა ამის შესამოწმებლად. ეს პირდაპირ ხარჯებზე არ მოქმედებდა. მე ვიღაცამ ჩათვალო, რომ მოდი ახლა დავიხმარო სახელმწიფო ვიღაცა კონკურენტები შემოვიცილო, ასე ვქნა, ისე ვქნა. შესაბამისად ახლა მიდის კომპანიებში შესამოწმებლად მარეგულირებელი
და თუ ის შეამოწმებს ნებისმიერი კომპანია შეუძლია გააჩეროს. როგორც ჩვენ თქვი, ფაქტობრივად ამის გაკეთება არის შეუძლებელი 100% შემთხვევაში ყველა მშენებლობას ხო არ გააჩერებ, ისაც 9%-იანი ვარდნა გვაქვს სამშენებლო სექტორში. ეს ვარდნა შეიძლება კიდე გამოწვეულია ბანკების რეგულაციებით, ანუ ფულის მისაწვდომობით, ანუ ყიდველის სურვილი ნაკლებია. მაგრამ ამაზე ემატება პლუს კიდე ხარჯები, ხო, რომელსაც დამატებით ეს რეგულატორი უწესებს სამშენებლო კომპანიებს. აი ესეთი გამოუვალი ვითარება, რომელიც აი გორგის იმასავით კვანძივით უნდა რაღაც ნაჯახით გაჭრა სადღაც რა. რაღაცა უნდა მოიმოქმედო, თორე საბოლოო ჯამში მიხვალ იქამდე, რომ დაგრჩება 1-2 სამშენებლო კომპანია, რომელსაც მხოლოდ მას შეიძლება რომ აშენოს, თუ აი აქამდე მიხვალ ფაქტობრივად. და სამშენებლო სექტორი როგორც ახლა ვარდება -9%-ით გააგრძელებს ვარდნას და ამაში წვლილი ექნება არა მხოლოდ საბანკო რეგულაციებს, არამედ სამშენებლო რეგულაციებს. ეს იქნება პროცესის შედეგი. მადლობა ხო. ჯორჯანი აროისმა გააკეთა განცხადება, თუ რატომ უნდა დააფინანსოს სახელმწიფო რეისები, გვეს ჩვენ ვიცით რომ მაგალითად რუსეთი ერევანი თბილისი რეისში თითოეულ ბილეთს ჩვენ მოსახლეობა 90 ევრომდე დავაფინანსებთ. 90 евро იმ ბილეთის ღირებულებაში იქნება ჩვენი უკვე გადახდილი. ცხადინო ეროესმა განაცხადა რომ ზოგადად კერძო სექტორის დაკვეთა არის ასეთი და სახელმწიფო იქცევა სწორად, იმიტომ რომ პასუხობს იმას, რასაც კერძო სექტორი ითხოვს მისგან. იმის გამო რომ კერძო სექტორისთვის მნიშვნელოვანი იყო ის ტურისტები, რომლებსაც უკვე დაგეგმილი ქონდათ საქართველოში მოგზაურობა, არ გადაიფიქრონ პუტინის განცხადების დაგამო. ისინი ჩვენთან გადაიფიქრებდნენ. 90 ევროს ჩვენ დაუფინანსებთ. ისინი ჩამოვლენ უარს იტყვიან მათი პრეზიდენტის განცხადებაზე და მოწოდებაზე და ერევნის გავლით ჩამოვლენ ჩვენს ქვეყანაში და იქამდე კარგი იყო, იქამდე იყო სტატია შეხვდა, სადაც წერია რა ზარალი უნდა განიცადოს ERWAS-მა იმის გამო რომ რუსული ტურისტები ვერ შემოვლენ. და ცხადი იყო შემდეგ სინამდვილე შეესარისო საკუთარ ჯიბეზე ნერვიულობენ და საკუთარი ჯიბის ნერვიულობის დროს უფრო თამამად თახვდებიან ჩვენს ძარცვას. შემდეგ ამას ცდილობენ მორალურად გამართლებული გახადონ და თვითონ ჩვენთვისაც კარგია რომ ხელს უწყობთ. ან მაშინ მე ვუყიდდი თვით შევეხმიანები რუს მაგალითად თანატორ სტუდენტებს, ვეთქვი რომ მე მზად ვარ უზრუნველყო მათი აქ ჩამოსვლა, მასპინძლობა, რაჭაში ჩავიყვან იქ ჩემთან, ვიჩინას ვაჭმევ და ეს შეუწყობ ხელს რა, შეიძლება 90 ევროზე ნაკლებად შეუძლო სტუმარს გამოგიდეს, მაგრამ ნუ ნებისმიერ შემთხვევაში სიგიჟია ხო, ანუ მასე რომ წავიდეთ, მართლა მაქამდე უნდა მივიდეთ, რომ რავი ჩვენ მზად ვართ, ოღონდ თქვენ ჩამოდით და უფასოდ გიჟები ვართ. კი ბატონო. და კიდე ესეთი განცხადება ღამის ეკონომიკის მაყურებელი ხო სერგეჯი გვარჯალაძეს მოკლედ წლები გადის და ამ ადამიანს ეკითხებიან რას აკეთებ მარტო ეკითხა ეს ხომ ეს რა თვეები გავი ხომ ეკითხებიან ყველას ეს სიმპათურება ეს კაცი კი გავიგეთ რომ არაფერს არ აშავებ მიტინგი რო ირბევა შენ იმ ღამესაც არ გამოდიხარ კარგი მაგრამ რა ხდება რას აკეთებ რას ვაკეთებ შეხვედრას ვაწყობ მედიაციის როლი გამაჩნია და აგერთად კარგ მაგალითს მოგიყვან კაცმა რა თქვა რას აკეთებს საამაყოდ მაგალითად ანალიზი გაუკეთეთ რესტორნებისა და კაფეების Facebook-ისა და TripAdvisor-ის გვერდებს მივხვდით რომ ამ გვერდებზე ან არასწორად არის პოზიციონირებული ობიექტი ან სრული ინფორმაცია არ აქვთ მოწოდებული ან არაშესაბამისი საიმიჯო ფოტოები აქვთ ხედავ რომ ეს გამოცდილება მათ აკლიათ თუ გვინდა რომ ასეთი სერვისები რეკომენდაციების სახით მივაწოდოთ უფასოდ უნდა შევხვდეთო ვასწავლოთო როგორ ამენეჯმენტონ Facebook-ი ადამიანმა ასე გაამართლა ის ხელფასი რასაც თვითონ იღებს ის საქმიანობა რასაც თვითონ აკეთებს და ის ინიციატივა რაც კალაძემ წინა საარჩევნოდ აი იმ ადამიანის აი მართლა აი ადამიანად აბარაკნას აი ეს შენ რას იზავდი მოკლედ უფრო გონიერი ბიუროკრატი უფრო არა მე მგონი ეგ არის ყველაზე კარგია რასაც აი რაცაც ეხლა შენ წაიკითხე ეგ არის ალბათ საუკეთესო ვერსია რაც შეიძლება გააკეთოს არა მავნებელმა ბიუროკრატმა ამ სფეროში ხარ. რა ის ღამის ეკონომიკა, რა ის მერია, ანუ რაღაცა და ყველაზე ლაითი რაღაცა იპოვა, რომ TripAdvisor-ზე კარგი ხარისხის ფოტოები არ უდეთო და მოდი დავადებინოთო რა. ო, მაგრამ მაინც რა ვიცი, ეს ხო წარმოიდგინე რომ ახლა ეგეც როგორც სამშენებლო რეგულაციებზე წინა კითხვაზე ვილაპარაკეთ, მაგანაც რომ მოიფიქროთ დარეგულირება. და რო თქვას რომ მაგალითად რაღაცა იმის გამო რომ ვიღაცებს ხმაური აწუხებთ ამ საათიდან ამ საათამდე ამ უბანში არ შეიძლება თქვა ხმაური და მუსიკის ჩართვა და იმ უბანში ესე არ შეიძლება და ასე შემდეგ ან რო თქვას რომ რა ვიცი უნდა იყოს ცალკე ქართული რესტორნების რიგი და
ცალკე ევროპული რესტორნების რიგი, რო თქვა მილიონის იგიჟე შეუძლია მოიფიქროს. ანუ ვითომ ხო არაფერი და შენ თქვა მაგაზე გაგეცინა, მაგრამ წარმოიდგინე პოტენციურად რამდენი მავნებლობის, მოფიქრების უნარი შეიძლება ქონდეთ და ბატონად პატიოსანი ადამიანია. სინამდვილეში ეგეთ რაღაცებს თქვა, ანუ მოკლედ აქტივისტი არ არის, აი მავნებელი აქტივისტი არ არის და დაჯერდა TripAdvisor-ს. მე ვაქებ გვარჯალაძეს ბოლომდე მინდა რომ სულ ესეთები იყვნენ სხვა ბიუროკრატებიც მაგალითად სამშენებლო სექტორისგან განსხვავებით. აქ სულის მახსენდება ხოლმე ერთხელ ესეთ შეხვედრაზე ვიყავი, სადაც ადამიანები ფაქაფნაიც ერქვა რა საკუთარ წარუმატებლობაზე საუბრობდნენ და სერგი გვარჯალაძე იყო და საუბრობდა რამდენ რამის ცადა ბედი და ბევრჯერ ცხვირი წაიმტრია, მაგრამ ნუ შეცდომაც რო ოკეია და იდეაში კარგია და სწორია და მე ვარო ღამის თბილისის ეკონომიკის რაღაც რაცა. მე მეორე ტიპი გამოვიდა, რომელმაც ისაუბრა თავის ქვეყანაში, როგორ რაღაცა ცხვირი წაიმტრია, ბევრი უცნაური რამე აკეთა, წარუმატებელი ბევრი მათ შორის და თქვა რომ ის არის ვარშავის ღამის ეკონომიკის ორი ეს თანამდებობის პირობა საერთოდ არ წარმოედგინე რომ ბუნებაში უნდა არსებობდეს ერთად გაიჩითრენ რაღაც შეხვედრაზე და ვარშავის და თბილისის ღამის ეკონომიკის და ორივე ფაქაფნაიძე თან რა ცხვირი აქვს წამტრეული არასწორი გადაწყვეტილებების გამო და ქალაქების ღამეებს ბიჭები ხედავ. მოკლედ ეს იყო ჩვენი ნიუსები, როგორც ჩანს. დიდად საინტერესო ნიუსები აქვს. ეს თვე დაიწყო ზოგადად ადამიანებს, ბიუროკრატებსაც, აგერ ხო ხედავთ უკვე ისეთი ბიუროკრატები მუშაობენ მარტო, რომლებიც Facebook-ზე თუ ახერხებენ ადამიანებს ჩევები მიცენ კი როგორ აწარმოონ საკუთარი page-ი. ყველა ისვენებს, ბიუროკრატიც ისვენებს, თავისუფლების დამცველებიც ისვენებთ, როგორც ჩანს. ყველა ნიუსებს. კი ბატონო, რა რჩევაც მეთქვის ხელისუფლებას, ნუ ამ თვეში გამოდით რომ სპირნათლად დასრულონ. უბრალოდ ხა ის დაჭერები ხო გაჩერდნენ. ან ჩვენი რჩევა არის ხელისუფლებას გაჩერდნენ, არაფერი არ გააკეთონ. შემდეგ არჩევნებამდე და მან მგონია ეგ იქნება საუკეთესო გზა. მადლობა ჩვენს მაყურებელს. იმისთვის რომ მადლობა მაყურებს, ჩვენ შევხვდებით ხვალ ისევ 12-ზე. ნახვამდის.